მოგესალმებით მე ესეთი აგზავნის ინიციატივების ავტორია და ცოტა გადაჭარბებულია ჩვენ ქონდა კვლევა სადაც ვამბობდით ას ვერსიებზე და თუ დრო იქნება ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებ რაღაც ატყდა ამბავი რამდენიმე წლის წინ როგორც მითხრეს მე არ მინახავს რაღაც გამონათქვამთან დაკავშირებით რომელიც კონტექსტიდან იყო ამოგლეჯილი ლაპარაკობდი რომ რუსული არხები არის სერიოზული პრობლემა ეს არის ჰიბრიდული ომის თვალსაზრისით ერთ-ერთი იარაღი რუსების ხელში ჩვენ შევიძლია ავიღოთ ეს დოქტრინები რუსული სამყაროს დოქტრინა გერასიმოვის რომელიც არის გენერალშტაბის მეთაური რუსეთის იმის დოქტრინა და ეხლა თუ თავს ვიბრმავებ და მიგვაჩნია რომ ეს არაფერი არ არის და ეს ასე თქვათ ეს ORT და ეს ტელევიზიები არის ჩვეულებრივი რიგითი მედია და მე მგონი ძალიან არასერიოზულია. მით უმეტეს საქართველო არის ძალიან სპეციფიური ქვეყანა, რომელიც არის ოკუპირებული, ხა არავინ არ უარყოფს, ხო? ამიტომ ჩვენ ამ საკითხებზე უნდა ვიმსჯელოთ სერიოზულად. ჩვენ შევთავაზეთ მოდელი, რომლის მიხედვითაც ვამბობდით, რომ სახელმწიფო არხები არა აქვს მნიშვნელობა, ეს არის რუსული თუ სხვა არხები, ატარებენ სახელმწიფო პოლიტიკაზე, ამიტომ ამ შემთხვევაში შესაძლოა ერთ-ერთი ვერსია იყოს, რომ შესაძლოა სახელმწიფოთა შორის შეთანხმება შედგეს, იმიტომ რომ შემოვიდნენ ისინი სამართლებრივ სივრცეში. იმიტომ რომ ოდესაც შენ გაქვს ურთიერთობა სხვა ქვეყნის სახელმწიფო დაწესებულებებთან, შენ გაქვს რაღაც საერთაშორისო შეთანხმებები, ხელშეკრულებები, ასე შემდეგ და ისინი რაღაც ვალდებულებებს იღებენ, ოდესაც არა აქვს შენს ქვენ რომელიღაცა ქვეყანას ესეთი ვალდებულებები, ის რასაც უნდა იმას აკეთებს. ახლა მაგალითად ბრიტანეთში ჰქონდათ პრობლემა ERT-ს, ანუ რუსულ არხს და ისინი გარკვეულ სამართლებრივ ურთიერთობებში არიან და მიმდინარეობს გარკვეული პროცესი, დააჯარიმეს, იმიტომ ჩაითვალა, ეს კი არ ნიშნავს, რომ ეგრევე ხურავს ვიღაცა და აგდებს, მაგრამ ეს სივრცეები უნდა არსებობდეს. თუ ესეთი სივრცე არ არსებობს, ძალიან ძნელია მათთან ურთიერთობა ქონდეს. უბრალოდ ეს არის ძალიან ესეთი იურიდიული დისკურსი. მე არ ვამბობ, რომ კარგია და ერთ-ერთი ვარიანტი შეიძლება იფიქრო მაგაზეც, რა მე ამას არ უარყოფ, რომ არ მითქონს არასოდეს, მე ვამბობ, რომ შესაძლოა ამაზე იფიქრო, ონ მანავდე უნდა ქონდეს აქტიური პოლიტიკა შემუშავებული ზოგადად აი ამ გავლენებთან მიმართებით. რას გულისხმობს ეს გავლენა? ეს მარტო მედია არ არის, ეს გავლენა ბევრი რაღაცა. სად არის წითელი ხაზები? აი ხა აქ იყო მსჯელობა, მაგალითად საზღვრებთან დაკავშირებით, არსებობს რუსული ფულის თემა, არსებობს მათი მონაწილეობა სტრატეგიულ სფეროებში, აი სად არის ეს და ასე თქვა წითელი ხაზები ჩვენ არ ვიცით. ამიტომ საჭიროა შემუშავდეს სტრატეგია უსაფრთხოს, რომელიც არ აგვაქვს. არც ერთმა ხელისუფლებამ არ გააკეთა და მე ვერ ხედავ ვერც პარტიებში ესეთი ინტერესი და სხვა შეს მათაც ისინიც არ დებენ. იცი ლაპარაკი ადვილია, როცა ლაპარაკო თუ ხარ პარტია და გაქვს პრეზიდენტობაზე, ხელისუფლებაზე და ხარ ფრაქცია პარლამენტში და ამ შემდეგ დაწერე რაღაცა მაჩვენე რომ მზად ხარ ამისათვის. ეს წყელი სიტყვები კი არ არის, საჭირო დაიდოს დოკუმენტი. არც ერთმა აცეთმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ ახალი დოკუმენტი არ დაიდო. არა, უსაფრთხო სტრატეგიაზე მაქვს ლაპარაკი. არის თუ არა საფრთხე? რა თქმა უნდა, კონტექსტები გვეუბნება. გამომრჩევა სტრატეგიაზე კი საუბრობთ. ეხლა ჩვენ რა ზოლაპარაკ? რა გეგმით მოდის რომელიმე ხელისუფლება? მაგალითად როგორ წარმოუდგენია ზოგიერთ პარტიას პროგრამა? საგარეო ურთიერთობები, ტერიტორიული მთლიანობა. ზოგიერთ პარტიას, ეხლა თუ გვინდა გამორჩოთ, საერთოდ არჩევნები, აი ბოლო არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები რო იყო, დაწერილი ერთიან დოკუმენტად ესეთ პარტიებიც არიან, არ ქონდა წარმოდგენილი პროგრამები. ეს რას ნიშნავს? გეკითხები და ხო, არა, იცით რა, მე გეტყვით რომ მე მაღაში ვერ დაგეთანხმებით, მოხმარებლები აღარა ვარ, ჩვენ მოქალაქეები და თქვენ უნდა, თქვენ ვინს პარტიები განსაკუთრებით პარლამენტში რო ხართ და ასე შემდეგ, უნდა პროგრამა დამიდო და მითხარ რა გინდა. ლაპარაკი არის სპეკულაციები. იცით რა, ხანახან ადამიანი რომელიც იძახის რომ ნატო ცუდია, ევროკავშირი ცუდია, მეუბნება რომ აუ რუსები არიან ოკუპანტები. კი, მაგრამ ეს როგორ არის, იცით, შეუთავსე, აი ესა საქართველოსში ხანახან ცინიზმსაც არ აქვს საზღვარი. ამას ვაკვირდები ხოლმე, ესე ძალიან ისეთი თემაა რა, ინგა. ხა მე არასოდეს არ მინდა ხოლმე პიროვნულ თემებში გადავიდე, მაგრამ ასეთი ანტირუსული პოზიციები რო არის და ამავ დროს არ გინდა ნატო, რომელიც შენი დაცვის საშუალება იქ მათ სისტემებში ინტეგრაცია რო არის შენი გადარჩენა და იძახი, არ მინდა ნატო, არ მჯერა, ტყვილია, გვატყუებენ და მეორე წუთში ლაპარაკობ რუსები ოკუპანტები არიან. ეგ ხო არა, ეგ ხო რაღაცა სპეკულაციებია რა, პოლიტიკური. რატო? იმიტომ რომ ყველაფერი არის პოლიტიკური ტექსტები ძირითადად.
ძირითადად, იმიტომ რომ პოლიტიკოსები ლაპარაკობენ და არის დაბოლება ამ საზოგადოების და ხალხის და მოქალაქეების, იმიტომ რომ ეს არის ეგ არის ცინიზმი, ეს არის ძალიან ხშირად ფარისევლობა და რაღაცები არასო, იმიტომ რომ თანამიმდევრულობა არის არის საჭირო. ეხა ბოდიში თავარი რაც მკითხეთ, არის თუ არა საფრთხე, რა თქმა უნდა არის. Me urmărut, mă interesează, modi tower sacrifice, rudisat, me vambob, ai me minda wikit, huag, dacă argi knebul daro, amaze pascui gaița, titon deputat. Ramizan igak, rudisat, lapara copro, rusetan, unda dava la got urteto, vei că batom la Dimitri Mzana, bondo, lapara. Rasnișne, ses, ai rau, rasuelo debit, ris harze rari, ses, rusetan, ca ceau edit. Modit, ra, achetken, am istaubat de vila. Ce aveți, tehla, etili rusebi, putini, ehad, vitirept, ai ra, rasu. Ce aveți, mati, ce aveți, mati, ce aveți, mati, ce aveți, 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 იმაზე რომ რუსეთი ზადარის დათმოს თავისი იმპერიული ინტერესები და მათ პოლიტიკურ პროექტში საქართველო დემოკრატიული თავისუფალი ძლიერი ქვეყანა და პროევროპული არ შედის და ეს არის გულუბრყვილობა ვისა ჯერა რომ ჩავა ეხლა იქ ვიღაც ხუთი დეპუტატი ორი ჩამოვიყვანთ ეხლა ღვინოს დავლეთ და ბოთლებს ჩავიტანთ ეს არის ზღაპარი არაფერი არ გვეუბნება იმაზე და მით უმეტეს ეხლა უფრო უარესი ხდება რუსეთი უფრო აგრესიული ხდება და ეს რაღაცები არ უშველის, ამას სხვა რა მეჭirdება. რა ჭirdება ამაზე ვილაპარაკო. კარგი, რა ჭirdება ამაზე ვილაპარაკო. არა, ერთი წუთით ნიკა ჟავანაძესთან გადავდივარ, მე წეღანაც ხი, არა ერთხელ წამიკითხავს მე თქვენი მოსაზრება, ყოველთვის ხას უსვამთ ხოლმე იმას, რომ აუცილებელია რუსეთთან მოლაპარაკება. დღეს როცა ჩვენ საუბრობთ აი ასეთ მნიშვნელოვან პრობლემებზე, გადმოწეულ საზღვრებზე, კიდევ გათხრილ თხრილებზე, მუტაცებულ ჩვენს მოქალაქეებზე,